радикализация და პოლარიზაცია არის ივანიშვილის თამაში. Ჩვენ ამაზე უნდა ვისაუბროთ ძალიან ბევრი. ყველას რომ ნაცებს უძახის, ეხა დღეს ნაციონალური მოძრაობაც რა გასაგებია რომ ვიღაცა შეიძლება ნაციონალურ მოძრაობაში იყო, მაგრამ დღეს ხო სხვადასხვა ორგანიზაციებია, ნაციონალური მოძრაობა, ევროპული საქართველო, თქვათ იქ არა აქვს მნიშვნელობა. იგივე აი ეს თუნდაც აქციის ორგანიზატორები ხო? მაგრამ ამოცანა ივანიშვილს რა ყველა მოხარშოს ერთკვაში და ზუსტად რუსული პროპაგანდის მეთოდებით მოქმედებს და ზუსტად აი ამას რომ ყვებოდით მაშინ გაჩნდა ზუსტად აი ეს აზრი რომ მათ შორის მისი ფულის გამოძიება საიდან არის, როგორ არის, მათ შორის აი თქვათ აი ამ მეთოდების რა მეთოდებითაც ვინ ურჩევს რომ თქვათ რუსული პროპაგანდის დიდვა იაროს აი ამ ყველაფრის გამოძიება რომ მოხდეს ბუნებრივია ამასთან დაკავშირებით კითხვები გაჩნდა ამაზე მეც ვერ მოგიყვებით იმიტომ რომ დახურული შეხვედრა იყო მაგრამ ზოგადად ბუნებრივია მთავარი თემა იყო ბიძინა ივანიშვილი, იმიტომ რომ მედიის თავისუფლებაც, დემოკრატიაც და ყველა ის არის მის სახელთან და გვარი პრობლემები იქნება. თუ სხვა რომელსაც მერე რუსეთი იყენებს ჩვენ წინააღმდეგ, ხო და გეოპოლიტიკური მნიშვნელობას იძენს ეკონომიკური პრობლემები ჩვენთან.